როიშა ავაძის მკვლელობის საქმე პროცესი ნაფიცი მსაჯულობის ჩართულობით გრძელდება. საუბარია ყოფილი სპეცრაზმელების ბრალდების ეპიზოდზე, ხდომა რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. დღეს ბრალდების და დაცვის მხარეები შესავალ სიტყვებს იტყვიან. პროკურორის თქმით, ორივე ყოფილი სპეცრაზმელის წინააღმდეგ ბრალდების მხარეს დანაშაულის დამადასტურებელი უტყუარი მტკიცებულებები გააჩნია და შეძლებენ ამაში ნაფიცი მსაჯულების დარწმუნებას. ადვოკატები ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებენ ნაფიცმა მსაჯულებმა. ნაფიც მსაჯულები ორმა ბრალდებულმა მოითხოვეს, დანარჩენი ბრალდებულების 8 პირის საქმეს არსებითად უკვე მოსამართლე იხილავს. ორი დაკავებული საქმე კი ძიებაშია და სასამართლო განხილვა ჯერ არ დაწყებულა. Ხარაები წარსდგებიან შესავალი სიტყვებით და გააცნობენ საკუთარ პოზიციებს და ვერსიას 2008 წლის 16 აგვისტოს მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, ასევე დაიწყება მტკიცებულებათა გამოკვლევა და ნაფიცსაჯულთა სასამართლოს წინაშე წარსდგება დაზარალებული უფლებამი. მთავარი მტკიცებულებები აქ გახლავთ მოწმეთა ჩვენებები, ფარული ვიდეო და აუდიო ჩანაწერი, ასევე ექსპერტიზის დასკვნები, რომლებიც უტყუარად ადასტურებს ბრალდებულების მიერ დანაშაულებრივი ქმედების ჩადენის ფაქტს.